მოდის ალმებით მეგობრებო. პარტნიორებო. დღეს გვაქვს ჩვენს ტრენინგის დღე. და ძალიან საინტერესო თემით მინდა რომ დღევანდელი ტრენინგი გავიაროთ. პირველ რიგში გაგეცნობით, ვინც არ მიცნობს, მე გახლავართ მზია კერესელიძე. 2017 წლიდან ვარ კომპანიის თანამშრომელი, პარტნიორი, ინვესტორი. კარგად ჩანს ეკრანზე? ხო. ესე იგი 2017 წლიდან ვარ პარტნიორი ამ კომპანიის, Skyward Communities. ექსპერტის კვალიფიკაციით. რა თქმა უნდა, ექსპერტის კვალიფიკაციისთვის მოსვლისთანავე არ მიმიღწევია, რაღაცა პერიოდი სერიოზული მუშაობა დაგვჭირდა, რომ ამ კვალიფიკაციაში მიმიღწია, თუმცა იყო ძალიან საინტერესო ეს პროცესი. ამავე დროს კომპანია Skyward Communities-მა იზრუნა იმაზე, რომ თავისი თანამშრომლები გადაამზადა ევროკოუჩის ასოციაციის პროგრამით. ეს იყო სწორედ კომპანიის დამსახურება და აი ამ პროგრამის მიხედვით გავხდი აკრედიტირებული კოუჩი. ასევე საბჭოს წევრი და სტუდია გალადას პროგრამის ფრანჩიზის მფლობელი. სხვათაშორის დაიმონდის სტატუსი მაქვს აი ამ ნაწილშიც, ხო? როგორც ტრენერს, როგორც კოუჩს. ამაზე უდიდესი მადლობა კომპანიას, იმიტომ რომ მათი ასე თქვა ზრუნვით და მათი ხელშეწყობით ხდებოდა ეს ყველაფერი ამ წლების განმავლობაში. ამავე დროს 2017 წლიდან პარალელურ რეჟიმში როდესაც გავდიოდი სწავლებას, მიმდინარეობდა რა თქმა უნდა ჩვენი მუშაობა არამარტო საქართველოს ბაზარზე, არამედ საზღვრებს გარეთაც და სისტემა, რომელსაც მე ხელმძღვანელობ დღეს საქართველოში, განვითარდა სხვადასხვა ქვეყნებში. Ну, ეს აზერბაიჯანში პარტნიორები ყავს, თურქეთშიც ასევე პარტნიორები ყავს, პოლონეთში, საფრანგეთში, ისრაელში, იტალიაში, ამერიკაში და ასე თქვა საერთაშორისო სისტემა შევქმენი ამ წლების განმავლობაში. თუმცა ეს არ იყო მხოლოდ ჩემი დამსახურება, ეს არის იმ ადამიანების დამსახურებაც, ინვესტორების, რომლებიც ამ კომპანიაში ჩვენ შემოგვიერთდნენ და ასე თქვა განვითარების გზაზე ერთად შრომით, ერთად მუშაობით მივაღწიეთ ამას ყველაფერს, ხო? დღესდღეობით 2017 წლიდან დღემდე საქართველოს საბჭოს ხელმძღვანელობით, ჩვენი ხელმძღვანელობით, ჩვენი სისტემის მეოხებით კომპანიისთვის მილიონზე მეტი, უფრო მეტიც არის, აქ მილიონი მაქვს, მაგრამ 1.3 მილიონი მეტი ინვესტიციები მაქვს მოზიდული ამ საინტერესო პროექტისათვის. აი ამ ხარდაჭერაში ესეთი დიდი ღვაწლი აქვს საქართველოს გუნდს ანატოლი იუნიცკის პროექტისთვის, ხო? საინტერესოა ის კიდევ, რომ ამ წლების განმავლობაში, რასაც მე მოღვაწეობდი და მუშაობდი, მქონდა ურთიერთობა საქმეთა გაერთიანებასთან და ძალიან ბევრი ქალბატონი დავასაქმეთ ამ კომპანიაში, ბიზნეს აკადემიის ავტორიც გახლავართ და პლუს ვასწავლეთ კიდევაც, როგორ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საკუთარი ბიზნესი. თუმცა ეს ჩვენი პლატფორმა, Skyward Communities პლატფორმა, ამისათვის არის უნიკალური საშუალება, მეგობრებო, როდესაც ჩვენ აწარმოებს საკუთარ ბიზნესს და ამისათვის არ ჭირდება ძალიან დიდი თანხები და ინვესტიციები. შეგიძლია რომ დაიწყო იმ პაკეტით, რომელთაც შენ გაქვს შესაძლებლობა და ჩვენი მეოხებით და ჩვენი სწავლებით შეგიძლიათ საკმაოდ სერიოზულ დიდ ბიზნესის შემოსავლებზეც კი გავიდეთ. ამისათვის არსებობს, მე დღეს ახლა ამის პრეზენტაციას არ ჩავატარებ, რაც შეთავაზებებს კომპანიას აქვს, მაგრამ აუცილებლად შემდეგი ტრენინგისთვის დავგეგმოთ, გაჩვენებთ პლატფორმაზე რა შეთავაზებები აქვს კომპანიას, რომ შეიძლება ადამიანმა აქ სერიოზული თავისი პირადი ბიზნესი აწარმოოს, ხო? დღეს ცოტას ვისაუბრებ იმ თემაზე, რაზე და თქვა წინა შეხვედრაზე ჩვენ ვილაპარაკეთ. ერთი წუთით ახლავე. და შემდეგ გადავიდეთ უკვე როგორ უნდა მივაწოდოთ ჩვენ პარტნიორებს, როგორ უნდა მივაწოდოთ პარტნიორებს ინფორმაცია, რომ ახსაქმელად და გასაგები იყოს მათთვის, მარტივადაც იყოს და ასე ვთქვათ, ისეთი სრულყოფილი იყოს ჩვენი ინფორმაცია, რომ მათთვის мотиваცია გახდეს ჩვენი ინფორმაციის შემდეგ გადადგან ეს ნაბიჯები და გახდეს ჩვენი პარტნიორები, ხო? ზოგადად Skyward Communities პლატფორმა ემსახურება როგორც
თქვენ იცით ანატოლი იუნესკოს ინტელექტუალური საკუთრების 30%-ის გაყიდვას, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ საკუთრების საერთო წილის 30% გაეყიდა 2014 წლიდან დაიწყო ამაზე სპეციალური პლატფორმა შექმნა, ეს არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც ამას აკეთებს და მშენებლობის დაწყების დღიდან მარინა გორკაში მისკიდან 50 კილომეტრში აი ამ ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე ამ დღიდან დაიწყო მასზე ზრუნვა, რომ უნდა განვითარებულიყო ეკოტექნოპარკში ის სისტემები, რაც იყო დაგეგმილი, სერტიფიცირება გაევლო და ამ პროცესში უნდა გაყიდულიყო 15 ეტაპად დაგეგმილი, ასე ვთქვათ, გაყიდვების პროცესი. 15 ეტაპი რატომ? 15 ეტაპი არის განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა, რომელიც დაყოფილია 15 ნაწილად. ეს უკვე ეს პროცესები 2014 წლიდან დღემდე უკვე გავლილია. ეხლა ვიმყოფებით მე-14 ეტაპის ბოლოს და სულ ერთი ეტაპი დარჩა კომპანიას. ერთი ეტაპი დარჩა, მხოლოდ მე-15 ეტაპი, სადაც კიდევ შეუძლიათ შემოგვიერთდნენ ადამიანები, გახდნენ ინვესტორები ამ უნიკალური ტექნოლოგიების წილი იყიდონ, ასე ვთქვათ, ხო? აი ეს საშუალება, რომელიც დღეს აქვს კომპანიას და ეს საშუალება, რომელსაც დღეს Skyward Community-ს თავაზობს ნებისმიერ ადამიანს, ეს პროცესები, მეგობრებო, მე-15 ეტაპის ბოლოს მერე, რომ დასრულდება 15 ეტაპი, არასოდეს აღარ გამეორდება. არ ვაჭარბებ, როდესაც აპ სიტყვებს ვიყენებ, იმიტომ რომ 15 ეტაპის მერე ეს პროცესები გადავა საერთოდ სულ სხვა ეტაპზე. ეს იქნება ეტაპი, რომელიც შეიძლება ტექნოლოგიების წილის შესყიდვა მოხდეს ბირჟაზე და ასე შემდეგ. მოკლედ, იმათ, ვისაც აქვს შეძენილი ტექნოლოგიების წილი და მონაწილეები არიან აი ამ პროცესების ამ წლების განმავლობაში, მათ ეთავაზებათ, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ მიიღონ უკვე დივიდენდები მშენებლობის პროცესების შემდეგ, მოგებას, როდესაც მიიღებს კომპანია წლიური 20%-ია განსაზღვრული ინვესტორებისათვის მოგების წელიწადში, ასევე შეძლებენ, რომ მათ თავიანთი აქციების რეალიზაცია გააკეთონ ბირჟაზე, როდესაც გავალთ ბირჟაზე და გაყიდვა გააკეთონ და ძალიან სერიოზული სარგებელი ნახონ და პლუს ყოველდღიური სამსახური, რომელიც განისაზღვრება Skyward Community-ს პლატფორმაზე თანამშრომლობით. აი მაგალითად, რასაც დღეს ჩვენ მე და კიდე ბევრი ადამიანი ჩემი გუნდიდან თანამშრომლობს კომპანიასთან და გამოიმუშავებს თანხებს მანამ, სანამ დივიდენდების და ბირჟების სარგებლის პერიოდი დადგება. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს, ხო? მოდი პირველ რიგში გავიაროთ ის საკითხები, რომ როდესაც მოდის ახალი პარტნიორი, რა კითხვები აქვს მას, თუმცა პირველად მინდა ეხლა მე თქვენს წინაშე ერთი წუთით, ეხლა გავაზიარებ ეკრანს და გაჩვენებ. ერთი წუთით, მეგობრებო. ესე იგი. აი ნახეთ, როდესაც ჩვენ ტრენინგების კურსი დავიწყეთ, მე მგონი ჩანს ეკრანზე, ხო? ჩანს? კურსები უნდა ჩანდეს. აი ასე, ხო? ესე იგი, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ტრენინგების კურსი, პირველი, რასაც ვასწავლეთ, ეს იყო მარტივი ნაბიჯები წარმატებისათვის, ის მარტივი ნაბიჯები, რომელიც შეიძლება ადამიანს გადაედგა ჩვენ კომპანიაში ჩვენი დახმარებით და ამ მარტივი ნაბიჯებით კიდე გავიმეორებ, სანამ დივიდენდებს ავიღებთ და ბირჟაზე სარგებელს ნახავთ, მანამდე შეიძლება რომ ჩვენ ყოლა დავიყოთ, ვიმუშაოთ ვითარამშრომლოთ კომპანიასთან და ასეთი სახით მიიღოთ, ასე ვთქვათ, მოგება და სარგებელი შემოსავალი ამ პლატფორმიდან, ხო? და ვაკეთოთ ჩვენი პირადი ბიზნესი. სულ 4 ნაბიჯად იყო გაწერილი, ასე ვთქვათ, აი ეს პროცესები. 4 ნაბიჯად მუშაობდით, აი 4 ნაბიჯის მეშვეობით ჩვენ შეგვეძლო რომ
გაგვეკეთებინა ისეთი ქმედებები, რომ საინტერესო იქნებოდა სხვისთვისაც, საინტერესო იქნებოდა ჩვენთვისაც და ასეთი სახით შეგვექმნა ორგანიზაციები. როდესაც მე ჩემი თავი გაგაცანეთ, იქ ვთქვი, რომ მე მაქვს ორგანიზაცია სხვადასხვა ქვეყნებში. აი თქვენ წარმოიდგინეთ, იყო ეს ოთხნაბიჯიანი სისტემა, რომელსაც ჩვენ მუდმივად ვადრეალებდით და ვასწავლით ყველა ადამიანს, როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს, რომ ასეთი ეფექტური სისტემა და ორგანიზაცია მიეღო თითოეულ პარტნიორს და ძალიან ბევრმა ამით ისარგებლა, ისწავლა და ეხლა უკვე ასე ვქოთ, დიდი ჯგუფები ყავთ. როგორ უნდა შევქნა ჩემი სისტემა? რა ნაბიჯები უნდა გავაკეთო ამისათვის? აი რა არის ეს ნაბიჯები მაგალითად, ხო? ეს ნაბიჯები არის პირველი, რაც ყველა ბიზნესშია მნიშვნელოვანი. არა აქვს მნიშვნელობა ეს Skyward Community იქნება თუ რომელიმე პროდუქტების კომპანია იქნება თუ ქსელური კომპანია, არა აქვს მნიშვნელობა. თუნდაც იყოს ტრადიციული ბიზნესი, სადაც მუდმივად უნდა გქონდეთ მოპატიჟების მეთოდი შემუშავებული და ეს მოპატიჟების მეთოდი უნდა იყოს დამყარებული ჩვენ სანაცვლო თვეზე, რეკლამაზე, სოციალურ ქსელებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ აი ეს პროცესი, რასაც ქვია დაპატიჟების პროცესი, ხო? ჩვენ როგორ გამოვიყენებთ ამ დაპატიჟების პროცესს და როგორ გავაკეთებთ, ეს უკვე ჩვენზე არის დამოკიდებული. მაგალითად, ამას ქვია პირველი ნაბიჯი, როდესაც ჩვენ კლიენტებს ვეპატიჟებით. მოდით ისევ თავიდან, ხო? ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავაპატიჟოთ ნაცნობები, შეგვიძლია გავაკეთოთ ნაცნობთა სია ტრადიციულად, შეგვიძლია დავაპატიჟოთ სოციალური ქსელებიდან, გავაკეთოთ რეკლამა, გავაკეთოთ რაღაცა ვიდეო მასალა, რითიც მოვიზიდოთ აუდიტორიას, ასევე კომპანიას აქვს გაკეთებული ინტერნეტ სოციალურ ქსელებში ისეთი რეკლამა, რომ თვითონ იზიდავს ლიდებს და ლიდმა, როდესაც შემოდის უკვე ჩვენ პლატფორმაზე, უკვე იცის რასთან დაკავშირებით მოდის და მას უკვე აინტერესებს ეს თემა და უკვე მომზადებული ლიდი მოდის, ასე ვთქვათ, თავის არჩევანით და მოკეთ ყველაფერი შედის აი ამ დაპატეჟებაზე. თავარია ჩვენ დავაინტერესოთ კლიენტი, ხო? ეს არის დაპატეჟების თემა. მეორე ნაბიჯი რა არის? მეორე ნაბიჯი ყოველთვის არის ინფორმაციის გაცემა. როგორ უნდა გავცეთ ინფორმაცია ისე, რომ ჩვენი კლიენტი დაინტერესდეს? აქ შეიძლება იყოს პირველი გამზადებული მასალის გაგზავნა, რომელიც კომპანიას აქვს. და ეს გამზადებული მასალა არის ვებინარი, ეს ჩაწერილი, ხო? ჩაწერილი პრეზენტაცია, ჩაწერილი ვიდეო მასალა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2014 წლიდან ძალიან ბევრი მასალა აქვს შექმნილი კომპანიას. ძალიან ბევრია ეს მასალა, რომელსაც გადაუგზავნი კლიენტს და ყველაფერს შენი ლაპარაკის გარეშე და შენი პრეზენტაციის გარეშე გაეკვება და გაიგებს. ასევე შეგიძლიათ დაპატიჟოთ პირად პრეზენტაციაზე, ასევე შეგიძლიათ დაპატიჟოთ თქვენი ქვეყნის პრეზენტაციაზე, ასევე შეგიძლიათ შესთავაზოთ ვებინარების საიტი და ამ ვებინარების საიტზე ნებისმიერ ენაზე, 24 ენაზე ითარგმნება და 24 ენაზე მიმდინარეობს ეს პროცესი და 24 ენაზე მას შეუძლია არჩევანი გააკეთოს, რომელ ენაზე უნდა იმაზე მოისმეს პრეზენტაციასაც, ტრენინგებსაც, ხო? რაც ჩვენ კომპანიაში ხდება. ესე იგი, ფაქტურად მეორე ნაბიჯი შედის ინფორმაციის გადაცემა კლიენტზე, რომ ჩვენის გავარკვიოთ, რასთან დაკავშირებით მოდის, რაზე ვეპატიჟებით, რას ვთავაზობთ, რა წინადადებებია. აქვე არის, რა თქმა უნდა, მეორე ნაბიჯი შედის, რომ გავაცნოთ ჩვენი პლატფორმა, როგორი ორგანიზებულია ეს პლატფორმა, რა საკეთებს ეს პლატფორმა, რა შესაძლებლობებს გაძლევს ეს პლატფორმა, რა არჩევანის საშუალებას გაძლევს და აი ამ ყველაფერს, როდესაც ესე იგი გაეცნობა, შემდეგ მოდის მესამე ნაბიჯის დრო. რა არის მესამე ნაბიჯი? მესამე ნაბიჯი არის შემდეგი ზარი, როდესაც ჩვენ კლიენტს ვეკონტაქტებით და ვეკითხებით უკვე, რამდენად არის გარკვეული, არა ის თუ რა მოგეწონა და რა არ მოგეწონა, რა თქმა უნდა, ამას ამაკითხებით. ჩვენ კლიენტს ვეკითხებით, რამდენად არის გარკვეული ყველა საკითხში. რატომ არის კითხვაზე ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული? კითხვაზე ბევრი რამ იმიტომ არის დამოკიდებული, მეგობრებო, რომ
თუკი ჩვენ მოგითხებით მოგეწონა თუ არ მოგეწონა, მას აქვს მხოლოდ ორი პასუხის საშუალება. კი მომეწონა ან არ მომეწონა. ამ შემთხვევაში კლიენტმა შეიძლება სწორი პასუხიც არ გაქცეთ. გაქცეთ ასეთი სწრაფი რაღაც გადაწყვეტილებით, რაც მოადგება ის კითხვა და საერთოდ არ თქვას, რომ თქვათ არაფერი არ უნახავს. და როდესაც ჩვენ მეკითხებით, რომ რამდენად გაერკვია და რა დარჩა კითხვები, რა ნაწილში გაერკვია, რა ნაწილში ვერ გაერკვია, ეს მას საშუალებას აძლევს, რომ გულწრფელად გითხრათ, თუ აქვს ნანახი, რომ ნახა და რაღაცა ახსოვს და რაღაცა საერთოდ არ ახსოვს, ამ გითხრათ, რომ ვერ მოასწრო, ან მოასწრო და ასე შემდეგ. მოკლედ, კითხვის დასმის უდიდესი მნიშვნელობა აქვს, როგორ დავსვათ შეკითხვას, ხომ ასეა? ამიტომ ვეკითხებით, რამდენად არის გარკვეული ამ საკითხებში. ყველაზე მარტივია, რომ მან გიპასუხოთ, რომ რაღაცა ვერ გავერკვიე, რომ თქვენ მოგცეთ უკვე საშუალება მან, რომ გარკვევისთვის დამატებითი პრეზენტაცია და ასე შემდეგ ჩაატაროთ. ესე იგი, გამოდის, რომ მეორე ნაბიჯი, სადაც თქვენ ხართ დარწმუნებული, რომ თქვენ მას ყველა ინფორმაცია მიაწოდეთ, ამის შემდეგ ხდება ეს. ჩვენ კი ვართ დარწმუნებული, რომ ჩვენ მას მივეცით სხვა ინფორმაცია, თუნდაც ერთი ვიდეო ან ორი ვიდეო ან ვებინარს დავასწარით, მაგრამ რამდენად მან ეს გაიგო და გაერკვია ამ საკითხებში, მისთვის რა იქნება სარგებელი, მისთვის, აი ეს არის ყველაზე მთავარი, ჩვენ ყველგან უნდა ვიგულისხმოთ, რომ კლიენტისთვის რა არის სარგებელი. იმაში დასაც ჩვენ თავაზობთ. ყველაფერი კარგია, ანატოლი ვინსკის პროექტი, 40-წლიანი ისტორიაც, ახალი გზები, ახალი ტრანსპორტი, რევოლუციური, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო სისტემები და ასე შემდეგ, მაგრამ ადამიანები პირველ რიგში გრძნობენ და უნდათ მოისმინონ მას რა აქედან. ეს არის ყველაზე მთავარი. მე რას მივიღებ აქედან, რომ იუნიცკი მთელ მსოფლიოში აშენებს ამ გზებს? კი ბატონო, ტრანსპორტი გვექნება ძალიან კარგი, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც ყოველდღიური სოციო მიუჭირთ, არიან ადამიანები, რომელსაც აქვს დიდი საქმიანობა და ბიზნესები. ორი უკიდურესობა აქვს, ხო? ერთი ძალიან მდიდარია, თქვა, და აქვს ინვესტიციები გაკეთებული და აქვს დიდი ბიზნესი, და მეორეს ყოველდღიური სოციო მიუჭირს, ხო? ესე იგი, თუნდაც ეს ორი უკიდურესობა ლავალიოთ, ორივე შემთხვევაში ორივე ინტერესდება, მე რას მივიღებ აქედან. ორივე შემთხვევა ასეთია, ხო? ესეთი ჩვენ უნდა გავერკვიოთ ის რას მიიღებს და გამომდინარე კიდა, რომ ჩვენი კლიენტი თუ ეს არის ჩვენი ნაცნობი და რაღაცა კუთხით ვიცით მას რა ინტერესებია, ეს კარგია, მაგრამ არც დიდი შეღავათი არ არის თუ ჩვენ ვიცით მას რა ინტერესებია, არ არის ეს დიდი შეღავათი. მთავარი რა არის, რომ ჩვენ მას ეს ისე მივაწოდოთ, რაც მას ჭირდება. ჩვენ უნდა გავერკვიოთ, რა ჭირდება ჩვენს კლიენტს, რომ ჩვენ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, რა ჭირდება მას. აი ეს ნაბიჯი არის, მესამე ნაბიჯი არის, მეგობრებო, ყველაზე მთავარი კონტაქტი ადამიანთან. მესამე ნაბიჯი ყველაზე მთავარი კონტაქტია. აქ ჩვენ უნდა გავერკვიოთ ამ საუბარში. ამიტომ ამ ზარზე ნახეთ წერია შემდეგი ზარი. შემდეგი ზარი ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა მივაღწიოთ ამ შეხვედრას. ერთი შეიძლება დაპატეჟება ტელეფონით მოხდეს, მეორე შეიძლება კომუნიკაცია მოხდეს ვირტუალურად. გადაგზავნა მასალების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი აქ მესამე არის გადამწყვეტი ზარი, როდესაც უკვე თქვენ ამ ადამიანთან აკეთებთ კონტაქტს იმისათვის, რომ მოხდეს შეხვედრა. რატომ უნდა მოხდეს შეხვედრა? ყველა შემთხვევაში უნდა მოხდეს. მოეწონა და ძალიან უნდა მოხდეს შეხვედრა, არ მოეწონა და მითუმეტეს უნდა მოხდეს შეხვედრა, ხო? გაერკვია რაღაცაში ან ვერ გაერკვია, აქაც შეხვედრა უნდა მოხდეს. ყველა შემთხვევაში მესამე ზარზე ჩვენ უნდა მივაღწიოთ აი ამ შეხვედრას. ამ შეხვედრაზე პირისპირ ადამიანთან, ეს შეიძლება ზუმით იყოს, ეს შეიძლება პირადი შეხვედრა იყოს, მაგრამ შეხვედრა უნდა შედგეს, სადაც ცოცხლად ადამიანთან თქვენ გააკეთებთ, ისაუბრებთ და გაერკვებით მის მოთხოვნილებებში. თუ თქვენ გეცოდინებათ მისი მოთხოვნილებები, ესე იგი უკვე შეგიძლიათ მას ისე მიაწოდოთ ეს წინადადებები, რომელიც მას ჭირდება. იმიტომ რომ Skyward Community-ს, მეგობრებო, აქვს მრავალფეროვანი შეთავაზებები. ეს არ არის მხოლოდ გავხდეთ აქციონერი, დაველოდოთ დივიდენდებს. ეს არ არის მხოლოდ ფული გავაკეთოთ სადმე, ეს იქნება ბირჟაზე თუ პლატფორმაზე თუ სად. ამ პლატფორმაზე, მეგობრებო, არის ძალიან ძლიერი მნიშვნელოვანი შეთავაზებები, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ყოველ პირველმა ჩვენმა ადამიანმა. არა ყოველ მეორემ და ყოველ მესამემ, ყოველ პირველმა. ყველა შეუძლია რომ გამოიყენოს.
აქ ვილაპარაკებთ შემდეგ ამაზე, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში შედის არა მარტო ანატოლიუმსკის ტექნოლოგიების თანამონაწილეობა, არამედ შედის განვითარების სისტემები, პირადი განვითარებისას და ზოგადი განვითარებისას ტექნოლოგიების ნოვატორული განვითარების და ძალიან მრავალმხრივია სამსახური, როგორც ასეთი დასაქმების სფერო არსებობს, არსებობს სპეციალური შტატები, რომელსაც თავაზობს როგორც იუნიცკი, ესე პლატფორმა. ძალიან ბევრია წინადადებები, რომლითაც ადამიანი ნამდვილად დაინტერესდება. ამიტომ ჩვენი შეხვედრის გარეშე, ჩვენს კლიენტთან, ესე იგი დაინტერესებულ ლიდთან, აუცილებელია მოხდეს აი ამ მესამე შეხვედრაზე. მე მაგალითად მირჩევნია, პირადად ჩემ გამოცდილებას გეტყვით, რომ მეორე ნაბიჯი ძალიან გაცნობიერებულ ადამიანს მირჩევნია ნაკლებად გაცნობიერებული იყოს უკვე მეორე ნაბიჯზე, რომ მესამე ნაბიჯზე მე მომეცეს საშუალება მას ისე მივცე ინფორმაცია, როგორც მე ვგრძნობ ამ კლიენტს, ხო? ასე მაგალითად ასე მირჩევნია, ვიდრე რომ გადა ქექილი ქონდეს მთელი ინტერნეტი და გაცნობილი იყოს უამრავ რამეს, რაც არის საჭირო, რაც არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა ინტერნეტ სივრცეში ძალიან გაცნობილს მირჩევნია, რომ იყოს დეფიციტი ინფორმაციის, რომ ჩემთან ერთად გაიაროს აი ამ ზარის შემდეგ ჩვენ შეხვედრაზე ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ მეგობრებო, ნახეთ, დავაკვირდეთ ახლა. დააბადეთ არის ყველაზე მარტივი ინფორმაციის გაგზავნა გამზადებულის, რომელიც კომპანიას აქვს ბიზნესისთვის, ყველაფერი მომზადებული, დაწყებული იმიდან, ბმულებიდან, სპეციალური ბმულებიდან, საპრეზენტაციო ბმულებიდან და ასე შემდეგ, დამთავრებული ცოცხალი ვებინარებით, სადაც შეიძლება ადამიანი მოხდეს და მოусმინოს. ხო? მაგრამ აი ეს შეხვედრა ზარი მესამეს არის, სწორედ განაპირობებს მთელს ჩვენს ურთიერთობებს მომავალში, ხო, ალდაზეკ. ესე იგი მესამე ზარი და მესამე შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვყალიბდებით ჩვენს და ჩვენი სტუმარიც, რა უნდა გავაკეთოთ შემდეგ შეხვედრაზე. არავითარ შემთხვევაში არ ვამთავრებთ მესამე ნაბიჯის დროს შეხვედრას, უბრალოდ კარგად იყავი, მადლობა, საინტერესო იყო. რა თქმა უნდა, ამას ესე არ ვამთავრებთ, აუცილებლად იგეგმება აქ უკვე მეოთხე ნაბიჯი. ჩვენ მასთან ერთად ვგეგმავთ მეოთხე ნაბიჯს. ეს იქნება ცოტა მოგვიანებით თუ ძალიან მალე მეორე დღეს. მნიშვნელობა რა აქვს? მთავარია როგორი ინტერესი, რისი ინტერესი გამოიწვიეთ ადამიანში ჩვენ, რომ უკვე მეოთხე ნაბიჯი უნდა დავგეგმოთ. რა არის ეს ინტერესი? ყველაზე ცოტა ეს არის რეგისტრაცია, სადაც ის უამრავ რამეს პლატფორმაზე, თვითონ თავის პლატფორმაზე დაათვალიერებს. ეს არის მინიმუმი, რასაც ჩვენ ვახცევთ, და მაქსიმუმი ინვესტიციის გაკეთებაზე უკვე ზათ არის. ჩვენ ისე მივეცით ინფორმაცია, რომ უკვე მოუნდა და უკვე ძალიან უნდა, რომ ინვესტირება გააკეთოს იმისაც, რომ გახდეს ჩვენი ოჯახის წევრი, რომ აი ეს შესაძლებლობები, რასაც ჩვენ ჩამოვთვლით, რა შეიძლება მან ჩვენი პლატფორმიდან მიიღოს, ეს უკვე იგრძნო და არჩევანი გააკეთოს იმ შესაძლებლობებში. ეს იქნება ტრენინგებზე არჩევანი, ეს იქნება განვითარებაზე არჩევანი, ეს იქნება ინვესტორობაზე, დივიდენდებზე, მუშაობაზე, თანამშრომლობაზე, სპიკერობაზე, ექსპერტობაზე, თუ რაზე, ხო? ესე იგი, ნახეთ, ეს ყველაფერი ჩამოუთვალეთ ჩვენ ამ შეხვედრაზე. ადამიანი ხვდება, რომ აქ ძალიან ბევრი რაღაცის არჩევანია და მინიმუმ რასაც ის ამბობს, ის ამბობს, რომ მოდი დავრეგისტრირდები, რომ მე ამას ყველაფერს პლატფორმაზე გავეცნო. ამდენი შესაძლებლობის მერე მინიმუმ რეგისტრაცია მას ნამდვილად უნდა. აი ამ რეგისტრაციაზეა ლაპარაკი. არ ვაკეთებთ რეგისტრაციას აქვე, არ შეგვიძლია გავაკეთოთ, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ რეგისტრაციისათვის კიდევ ერთ შეხვედრას გეგმავთ. და რეგისტრაციის პროცესი, ეს არის გაგრძელება ჩვენი მესამე ნაბიჯის. რამას ქვია მეოთხე ნაბიჯი. სადაც გადაწყვეტილებები ხდება, რეგისტრაციები ხდება და რეგისტრაციის შემდეგ სხვათაშორის ეს არის რეგისტრაციის ისეთი რაღაცა ინვესტიცია, რომ სადაც ადამიანმა, როცა ადამიანი არის დარეგისტრირებული პლატფორმაზე, ამის გასაცნობად ექსკურსიისთვის და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიზეზი ექნება იმისათვის, რომ თქვენთან კონტაქტი არ გაწყდეს და გაგრძელდეს ურთიერთობა. ეხლა აი ამის შემდეგ, ეს მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა ეს სლაიდი. ამის შემდეგ, მეგობრებო, რა არის ახლა მთავარი? ნახეთ.
ესე იგი. ნახეთ. ეხლა რა არის თავი? აი აქ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან დაგვეს მე მინდა თქვენ თანრენგი ჩავატარო და ვისაუბროთ, ეს არის თემა შეთავაზება, რომელზედაც ადამიანი უარს ვერ იტყვის. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს შეთავაზება? აი იქ საუბარი მესამე ნაბიჯის. რაზე უნდა მიდიოდეს? როგორ უნდა მიდიოდეს საუბარი ამაზე? რომ ადამიანმა უარი ვერ თქვას, ვერც რეგისტრაციაზე, ვერც ინვესტიციაზე და ვერაფერზე. რატომ? როგორ იხიბლებიან ადამიანები ჩვენი საუბრის დროს? როგორ ფიქრობთ, სადაც არის ამის საიდუმლო? ნახეთ, სად არის ამის საიდუმლო. როგორ გავაკეთოთ დიალოგის ინტეგრაცია? როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენ? დიალოგის ინტეგრაცია როგორ უნდა გავაკეთოთ? არსებობს სამი პირობა. თუ ამ სამ პირობაზე ადამიანი საუბრობს, პარტნიორი ხო, ინვესტორი საუბრობს, სამ პირობაზე, სამი პირობაა. თუ ჩვენ ამ სამ ნაწილს გავივლით საუბრის დროს, ჩათვალეთ, რომ თქვენი კლიენტი დაინტერესდა. თუმცა ამის გავლაც როგორი სახით უნდა მოხდეს, ამას მნიშვნელობა აქვს. ნახეთ, პირველი რომ ჩვენ ადამიანს უნდა ველაპარაკოთ მახასიათებლებზე, რა კომპანიაა, ვისია, რა არის ეს ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. მეორე, რა უპირატესობა აქვს ამ პროექტს და მესამე, რა არის მოგება. ნახეთ, ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ პრეზენტაციებს ვატარებდით და თავიდან რომ დავიწყეთ ეს პროცესები ყველაფერი, ხო? ყველაზე დიდი აქცენტი ჰქონდა გამახვილებული ტექნოლოგიებზე და ტექნიკაზე. რა მოიგონა და რა მოიფიქრა ანატოლი ლიცკი? ამდენი წლის წინ დაიწყო, 40 წლის წინ, მის ისტორიაზე, მის წარმატებებზე, მის სიგელებზე და ზოგადად რას წარმოადგენდა ტექნიკურად ეს ტრანსპორტი, რას წარმოადგენს, რა არის შიგნით, რა მასე მუშაობს, რა ტექნოლოგიებით მუშაობს, როგორ გამოიყურება, როგორ დადის და ასე შემდეგ, ხო? უმეტესი ნაწილი ლაპარაკობდით სულ მახასიათებლებზე. კი, ადამიანები გვისმენდნენ, იყო საინტერესო, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები არ არის არსად, მხოლოდ ჩვენ გაშრდებოდა ეს და უსმენდნენ და უსმენდნენ ამ ახასიათებლებს. მაგრამ როდესაც ადამიანს აქვს დღეს დაგეგმილი ასეთი რამ, რომ ცოტა მეტი ნაბიჯები გადადგას, რომ უკეთესად იცხოვროს ხალხო, სულ ამის მოსმენა კი ბატონო ოცნებაში გადაიყვანს ადამიანს, დაინახავს რეალურად თავის მომავალს, რომ ჩვენს ქვეყანას თუ მსოფლიოს თუ პლანეტას რაღაცა გადაარჩენ. ეს რაღაცა არის თქვა ტრანსპორტის ცვლილებები და რევოლუციები. მაგრამ მას პირადად რა? ამას ის ვერ ხედავდა, ხო? თუმცა მე რე სვამენ კითხებს, კარგი, აი მე რა უნდა გავაკეთო? მე რას მიგდებ აფეთან? ერთი არის რომ ზავი გავხდები ოდესღაც და გასაგებია, ხო? და მე ვლაპარაკობდით ისევ ტექნოლოგიების უპირატესობაზე. უპირატესია რატომ? ავტობუსთან შედარებით და ცხენთან შედარებით რომ უპირატესია ეს ტრანსპორტი და თანამედროვე და 22 2022 წლის ახალსაუკუნეში ეს ყველაფერი საჭიროა, ეს გასაგები იყო. და რა მოგებას მიიღებდა ადამიანი თუ ეს ტრანსპორტი არსებობდა? მაგრამ ნახეთ ჩვენ როგორ უნდა მივყვეთ, აქ არის ლაპარაკი არა ტექნოლოგიების მახასიათებლებზე, უპირატესობაზე და მოგებაზე, არამედ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამ პროექტის მახასიათებელზე, უპირატესობაზე და მოგებაზე. ამ პროექტის კონკრეტულად შენთვის რომ მე შეთავაზება გავაკეთე, შენთვის კლიენტისთვის გავაკეთე შეთავაზება და მე შენ გიხსნი ეს პროექტი, შენ რას მოკიტავს? Skyward Community-ის პლატფორმა, პროექტი, რომელიც ახორციელებს ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების 30%-ის გაყიდვებს 2014 წლიდან დღემდე, შენ რას მოგიტავს დღეს ამ პროექტში თანამონაწილეობა? შენ თავიდან ბოლომდე რას მოგიტანს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? და აქ კიდევ ყურადღებას ვამახვილებ. მე მიწერი აქ მახასიათებლები, უპირატესობები, მოგება. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ყველაფერი პირიქით. თუ ჩვენ დავიწყებთ რა მახასიათებლები აქვს ამ პლატფორმას, ძლიერია და ასეთია და ისეთი გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ისე ვიბადება კითხვა მე რა? ამიტომ ვიწყებთ მოგება, შენ რა?
ამ პროექტს რო შეუერთდე, შენ რა მოგებას ნახავ, შენ რომ გახდე ჩვენი ინვესტორი, შენ რას მოგებას ნახავ, რა მოგებას თუ აირჩევ განვითარების სისტემას, შენ რა მოგებას ნახავ, თუ შენ ჩვენი თანამშრომელი გახდები, შენ რა მოგებას ნახავ, თუ მიიღებ ექსპერტის კვალიფიკაციას, შენ რა მოგებას ნახავ და ასე შემდეგ. ამით ვიწებთ და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე გადავდივართ მის უპირატესობაზე. პროექტს რა უპირატესობა აქვს სხვა პროექტებთან შედარებით? რა უპირატესობა აქვს სხვა პროექტებთან შედარებით ჩვენ პროექტს? Skyward Communities პლატფორმას ჩვენ პროექტს რა უპირატესობა აქვს? და შემდეგ გადავდივართ რა არის ამ პროექტში მთელი ჩამონათვალი მისი მახასიათებლებისა. აი ნახეთ, ახლა გავყვეთ მაგალითად. ჯერ გავიაროთ რა არის მახასიათებელი უპირატესობა, მოგება რა არის? მოგება არის კლიენტის მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. რა მოთხოვნილებას დააკმაყოფილებს ეს პროექტი შენთვის? რა მოთხოვნილება? აი რატომ თქვი რომ უნდა გავერკვიოთ მესამე შეხვედრაზე? უნდა გავერკვიოთ თუ ჩვენ მესამე შეხვედრაზე ჩვენ უნდა გავერკვიოთ რა არის მისი მოთხოვნილებები? ჩვენ ვიცოდეთ ზუსტად რა უნდა დავაკმაყოფილოთ, ხო? ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ. ამიტომ ვიწყებთ აი ამითი მოთხოვნილებები. შემდეგ უპირატესობები რა არის? უპირატესობა არის მომგებიანი განსხვავება ჩვენო კლიენტს თქვენი პროდუქტის. მომგებიანი განსხვავება სხვა დანარჩენი ანალოგიური შეთავაზებებისგან. მომგებიანი განსხვავება ვაჩვენოთ ჩვენი პროდუქტის სხვა დანარჩენი ანალოგიური შეთავაზებებისაგან. ეს არის უპირატესობები. და მეორე უკვე რა თქმა უნდა მახასიათებელი, რასაც ხელით ვეხებით, რასაც გაზომავ ან ციფრებით გამოხატავ. აი ეს არის მახასიათებელი. ეხლა მოგება. ესე იგი, ჩვენ ადამიანთან ვილაპარაკოთ მოგებაზე. რა არის მოგება Skyward Community-ში? ეს ხსნის იმას, რომ ეს პროდუქტი ან მომსახურება კლიენტის მოთხოვნილებებს დააკმაყოფილებს. და რა არის ეს მოგება? ნახეთ, აქ რამდენიმე ჩამოთვლი და შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თვითონაც მოვიფიქროთ, რა შეიძლება იყოს მოგება კონკრეტულად, როდესაც შენ ამ პროექტში მონაწილეობ, ხო? ესე იგი, აქციების მიმდინარე ღირებულება ბევრად არის IAP, ბევრად IAP-ია, ვიდრე არის მისი ნომინალური ღირებულება. ეს არის უპირატესობა, მაგრამ თუ დავამატებთ ბირჟაზე გასვლის შემდეგ, თქვენ შეგიძლიათ გაყიდოთ თუნდაც ნომინალურ ღირებულებაში, ეს იქნება დიდი მოგება ადამიანებს. ესე იგი, მკაცრავად გავასწოროთ ახლა. ესე იგი, სადრიყავით. დიახ. ნახეთ, აქციების მიმდინარე ღირებულება ბევრად იაფია, ვიდრე არის მისი ნომინალური ღირებულება. ეს არის უპირატესობა, მაგრამ ნახეთ, ჩვენ ას ვამატებთ ბირჟაზე გასვლის შემდეგ, თქვენ შეგიძლიათ გაყიდოთ თუნდაც ნომინალურ ღირებულებაში, ეს იქნება დიდი მოგება. რატომ? ესე იგი, ნომინალური ღირებულება ერთი აქციის არის $1. და ჩვენ ყველამ ვიცით, 2014-ში ვინც იყიდა, იმანაც იცის და ვინც მე-15 წლის ბოლოს იყიდის, იმანაც იცის, რომ ეს ღირებულება $1-თან შედარებით იქნება ბევრად იაფი. და თქვენ კარგად ხედავთ პაკეტებში აქციებს რა ღირებულება უწერია. ესე იგი, რა გამოდის, რომ სულაც რომ ნომინალურ ღირებულებაში გაყიდო ეს აქცია, $1-ად ერთი აქცია გაყიდო, თუ თქვენ დააკვირდებით იქ რა რაოდენობის გაქვთ თქვენ ამ პაკეტში აქციები, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე მოგებული ხართ. სულ რომ არ დაელოდოთ მის გაძლიერებას და უბრალოდ ნომინალურ ღირებულებაში კომპანიამ გააკეთა მაგალითად ეს, რომ უკან შესყიდვა გააკეთა და უკან შესყიდვის დროს ნომინალურში კი არ შეისყიდა, არამედ განსხვავებული დისკონტით შეისყიდა უკან თავისი თანამშრომლების აქციონერებისგან, ჰქონდათ შანსი პირველ 50,000 ადამიანს, შემდეგ პენსიონერების ასაკშიც იყო 75-ის პლუსიც თქვენ, ხო? ესე იგი, აი სწორედაც
თუ პიჩი უნდა ვამბობთ რომ ბირჟაზე გასვლის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ გაყიდოთ თუნდაც ნომინალურ ღირებულებაში, ეს იქნება მათთვის დიდი მოგება და ის ხდება. სად არის მისი მოგება, თუ კი გახდება აქციონერი. შემდეგ აქციების მემკვიდრობით გადაცემის საშუალება, რომ ისინი უზრუნველყოფილი იქნებიან. აქციები რომ მემკვიდრობით გადავცეთ ჩვენს შვილებს, შვილიშვილებს და ასე შემდეგ, შეიძლება ამ წუთში საჩუქარი მათ ვერ გაიგონ, მაგრამ რაღაცა წლების მერე, სწორედ იმ წლების მერე, როცა ჩვენ ნამდვილად ვიცით რა იქნება მისი მოგება, იმ დროისთვის ისინი მიხვდებიან თუ როგორ იქნებიან უზრუნველყოფილი თქვენი საჩუქრისაგან. მემკვიდრობით გადაცემის საშუალება, ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, სარფიანი წინადადება, ძალიან ბევრს მოსწონს ეს, ხო? ფინანსების შენახვა მსოფლიო კრიზისების დროს. როგორ ინახება თქვენი ფინანსები, როგორი კრიზისიც არ უნდა იყოს, ტექნოლოგიებში ჩადებული ინვესტიცია არის ყოველთვის შენახული ფინანსები. იმიტომ რომ ტექნოლოგიები, რომელიც ჯერ არ არის და იგეგმება რომ ხვალ იყოს, სწორედ აი ამ ტექნოლოგიებში დებენ დღეს მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანები თანხებს. ის რაც არსებობს იმ ბიზნესებში თანხები ჩადება არის, ახლა უნდა თანხა უნდა ჩადო იქ უკვე დღეს რაც არ არის ჯერ და მაგრამ ხვალდაზე გიქნება. აი ასეთი ტექნოლოგიები და ასეთი ინვესტიციები ძალიან მომგებიანია. შემდეგ თქვენ გაქვთ ნომა პირველ საუკეთესო საინვესტიციო პროდუქტზე ბაზარზე. ესე იგი რას ნიშნავს? ბაზარზე პირველს გაქვთ ნომა საუკეთესო საინვესტიციო პროდუქტზე. ეს ნიშნავს რომ თუ დღესდღე რაიმეში ინვესტიცია გეტება, თუნდაც ეს იყოს კრიპტოვალუტა, ხო? კრიპტოვალუტაც ვარსებობს დღეს, რომელზედაც თემი სოფლიოა ჩართული ამ პროცესებში. იმ კრიპტოვალუტებში არ არის ერთი, არის ძალიან ბევრი სახეობა და ამ სახეობებში არჩევანის გაკეთება ძალიან რთულია. თუ მაგალითად ვიტყვით რომ ბიტკოინი ვიღაცებს გაუმართლა თავის დროზე რომ იყიდეს. კიდე არის რაღაცა კრიპტოვალუტები, რომელშიც კიდევ გაუმართლა ვიღაცებს, მაგრამ ის რომ მისი შედარება შეიძლება ის რომ მას ალტერნატივის სხვა კრიპტოვალუტა არ ასე ვთქვათ არ ჩაენაცვლება და არ აჯობებს ბაზარზე ისე როგორც ვალუტა, ხო? ვალუტაც არსებობს ბევრი სახეობის და ყველა სახელმწიფოს კიდე თავის ფული აქვს. და ვალუტაც არსებობს, ევროც არსებობს, დოლარიც არსებობს, ფუნტიც არსებობს და ასე შემდეგ, ხო? ასე არის კრიპტოვალუტაც, მაგრამ ტექნოლოგიების თანამონაწილეობა და ტექნოლოგიების წილში ინვესტირება ეს არ ნიშნავს მსგავსი რამე კიდე შემოვიდეს ბაზარზე. რატომ? იმიტომ რომ ტექნოლოგიები არის ისეთი რამ, რომელსაც ჭირდება დრო, პერიოდი, ტესტირების პერიოდი ჭირდება. ამ ტესტირების პერიოდი ჭირდება მეორე ოფიციალურ სერტიფიცირება, რომ ეს ტექნოლოგიები აღიარებული იყოს მსოფლიოს მიერ. ვინც არ უნდა შემოვიდეს კონკურენტი ბაზარზე და რა დროსაც არ უნდა შემოვიდეს, უკვე ფაქტურად ანატოლი უნიცკის ტექნოლოგიებზე დაწევა დროში არის ლაპარაკი, თუ შეიძლება უკეთესი და უკეთესიც არსებობდეს ტექნოლოგიები, მაგრამ დროში მისი კონკურენცია ფაქტურად არ არსებობს. ამიტომ ეს ტექნოლოგიები ამ კუთხით ძალიან გამართლებულია, ხო? და როდესაც უკვე ბირჟაზე ნომინალურ ღირებულების ფას აიღებს, ვთქვათ, $1 და უკვე ბირჟაზე იქნება, ეს ნიშნავს, რომ თქვენ გექნებათ ერთადერთ ნომა, ერთადერთ იმასთან ერთად, ვისაც ტექნოლოგიების თანამონაწილეობა აქვს მიღებული, იქნებით პირველი ხელი. აი მოდით ასე ვთქვათ, ხო, გაყიდვის შემთხვევაში თქვენი კი არ გაყიდეთ სხვის აქციას და იყიდი და გაყიდი სხვის აქციას, არამედ საკუთარს გაიტან რომ გაყიდო. გასაგებია შეიძლება ამ საერთაშორისო ბირჟაზე არ იყოს მისი გაყიდვები, აი ესე პირდაპირ ბაზარზე რომ შენ გამოხვიდებ ბირჟაზე და გაყიდო ამ პლატფორმის მეშვეობით და კომპანიის მეშვეობით იქნება ეს, მაგრამ მაინც უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ შენ ხარ პირველი ხელი, ასე ვთქვათ, ხო, ასე რომ დაუძახოთ, რასაც მიშოულები ვართ ამ აქციებისთვის, შენ ახარ მისი მფლობელი და შენ შეგიძლია გაიტანო ბირჟაზე და აიღო მაქსიმალური მოგება, ვიღაცა შენგან იყიდის ამას და შემდეგ ბირჟაზე ამით ითამაშებს აი ამ აქციებით, ხო? შენგან უნდა იყიდოს, რომ ამ აქციებით ბირჟაზე, ასე ვთქვათ, ლავირებები აკეთოს. მეგონი გასაგებად აღვსენი ძალიან მარტივიანით, ხო? შემდეგ, თქვენი შემოსავლები შეუზღუდავია პარტნიორული პროგრამის წყალობით უკვე დღეს. რატომ არის შეუზღუდავი თქვენი? ნახეთ რამდენ მოგებას დასახელებ. კიდევ ერთი მოგება, თქვენი შემოსავლები არის შეუზღუდავი პარტნიორული პროგრამის წყალობით უკვე დღეს. რატომ არის შეუზღუდავი? იმიტომ რომ დღეს
თვითოულ ადამიანს, თვითოულ ინვესტორს საშუალება გაქვს აიღოთ ეს აქციები, გაყიდოთ რა რაოდენობითაც გინდათ და აიღოთ საშუალო პროცენტი, რომელიც აქვს ანტონინსკის დაწესებული 2014 წლიდან 15%. თუ ჩვენ ამაზე გავაკეთებთ აქცენტს, მეგობრებო, თქვენ კარგად იცოდეთ, რომ არც ერთი საშუალო პროცენტი არც ერთ საქმიანობაში, არც უძრავ ქონებაში და არც სხვა რაიმეში ამ ხელა პროცენტის საშუალოს არ იხდის არავინ. ეს პროცენტი იყო დაწესებული სწორედ იმიტომ, რომ აქციების და ანატოლიუნსკის პროექტი ჯერ კიდევ არ აღიარებული იყო 2014 წელს და ეს დაწესდა და დღემდე არის შენარჩუნებული. საშუალო 15% ანაზღაურება ინვესტიციების მოზიდვაში არის ძალიან მაღალი პროცენტი, ზოგადად იმ ანაზღაურებებს შორის, რაც არსებობს ზოგადად სხვა სფეროებში. ამიტომ წერია შეუზგუთავი, რომ თუ შენ მეტი გინდა გქონდეს, მეტი გაყიდე. და რაც არ უნდა გაყიდო სხვა სფეროში, თქვა ეს იქნება სახლი, ბინა, მანქანა, თუ რაიმე პროდუქტი, თუ წამალი, თუ რაც არ უნდა იყოს, ყველაფერში შეიძლება მოძებნო და ნახო შენ საშუალო პროცენტი, მაგრამ არამდენი. 15% არის საკმაოდ მაღალი პროცენტი ამ შემთხვევაში, როგორც საშუალო ანაზღაურება ყველა ინვესტორისათვის მოზიდული ინვესტიციებიდან. შემდეგ, ინვესტორებისთვის განვითარების სისტემა, როგორც პიროვნული ზრდის, ასევე ევროკოუჩ ფედერაციის საავტორო პროგრამის სასერტიფიკატიო მასალის სხვადასხვა დონების მიხედვით. ნახეთ, განვითარების სისტემაზე თუ ვილაპარაკებთ, რა განვითარებას მივიღებთ ჩვენ ამ პლატფორმაზე? აქ სასწავლო პროგრამა და ახალი ადაპტაციის პროგრამა, რომელიც ალექსეი სუხადოვმა ახლა შემოიტანა და ახლა გაიხსნება პლატფორმაზე, ეს არის ადაპტაციის პროგრამა, განვითარების სისტემა, როგორც პიროვნული ზრდის, ასევე ევროკოუჩის საავტორო პროგრამის სასერტიფიკაციო მასალის სხვადასხვა დონების მიხედვით, ეს არის, მეგობრებო, ძალიან მაღალი დონე. იმ ყველა დანარჩენი, ეს აუცილებლად უნდა ითქვას, ყველა დანარჩენი შეთავაზებების, რომელიც შეიძლება საქართველოში ადამიანმა მიიღოს. იმიტომ რომ ევროკოუჩის ფედერაცია არის გაერთიანებული პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ბევრ სხვადასხვა პროგრამას ერთმანეთში გაერთიანებულს და აქვს უნიკალური დანერგვის მეთოდი ცხოვრებაში, პრაქტიკაში, ბიზნესში, რომ დანერგო შენ ეს უნარები, რასაც სწავლობ და კომპეტენციები, დანერგო ყოველდღიურ საქმიანობაში. და ის განვითარების სისტემა, რომელიც ზოგადად პლატფორმაზე გვეძლება, არის ვირტუალური, არის პირდაპირი ჩართვითაც და არის ადაპტაციის პროგრამა, რომელიც საშუალებას მოგცემ ცხოვრების ყველა ნაწილში და ყველა სფეროში შენ ისეთი ადაპტაცია მოახდინო, რომ შენთვის იყოს სარგებელი. შენთვის იყოს სარგებელი ისეთი ადაპტაცია გააკეთო. ამ ადაპტაციის პროგრამას უდიდესი დამუშავების სისტემა აქვს. არის ახლა ორ ენაზე, იქნება რუსულად და ინგლისურად. ახლა მალე იქნება ჩვენ პლატფორმაზე და შემდეგ იმ ენებზეც იქნება, თუ კი ქვეყანა მოითხოვს, რომ ჩვენ ამ ენაზე ეს პროგრამა გჭირდება. ამიტომ ორივე შემთხვევა შეგიძლიათ გამოიყენოთ და ისწავლოთ თავიდან ბოლომდე თქვენ ეს ყველაფერი, ხო? კომპანიის მონაწილეობით და დაფინანსებით მოგზაურობები, გასვლით, ღონისძიებები, ახალ ობიექტებზე წასვლა, მშენებლობების ნახვა, ეკოტექნოპარკში სიმებიანი ტრანსპორტის დათვალიერება და მოგზაურობის საშუალებები აქვს ყველა იმ ინვესტორს და ყველა იმ დარეგისტრირებულ პარტნიორს, რომელიც იმყოფება ამ პლატფორმაზე და ეს ყველაფერი შედის კომპანიის ასე ვთქვათ სერვისში. თუ კი ჩვენ ამ ყველაფერს გამოვიყენებთ, ჩათვალეთ, რომ ეს არ არის რიგითი კომპანია, რომელმაც შეიძლება წაიყვანოს სადმე ღონისძიებაზე, გამოგზაუროთ გემები და ასე შემდეგ, სადაც უბრალოდ იმოგზაურებთ და ჩამოყავთ და რაღაც ერთი და იგივეს ნახავთ, არამედ ეს არის პროექტი, რომელიც თვითონ ნამდვილში გაძლევს განვითარებას, წინსვლას და ისეთ ტექნოლოგიებთან და ინოვაციებთან ურთიერთობას, რომელიც მაგან არსად არის, მეგობრებო, ვერსად ვერ ნახავთ თქვენ იმას, რასაც ნახავთ ამ სატრანსპორტო სისტემების მიხედვით. იქ თუნდაც ის ექსკურსია, რომელიც შეიძლება მარინა გორკაში მოეწყოს, ხო, ეს მაგალითად არის ბელორუსიაში, მინსკიდან 50 კილომეტრში, ასეთი საშუალება ეს იქნება მარინა გორკაში, თუ ეს იქნება დუბაიში შარჟის ტერიტორიაზე, ასეთი საშუალება შეეხო ახალ ტექნოლოგიებს, არა ქართულ კომპანიას. შეიძლება შეეხო ახალ პროდუქტს, შეიძლება შეეხო ვიღაც ახალ ლიდერს,
ან შეიძლება წახვიდეს ატმოსფეროში და ოკეანეში გაისერნო, მაგრამ ის ტექნოლოგიები და ის ნოვაციები, რომელსაც თქვენ შეეხებით და თქვენ ნახავთ, იგზნო ჩაჯდებით და იმოგზაურებთ და ასე შემდეგ, ამის საშუალება არ არის ძალიან არც ერთ პროექტში. ეს არის უნიკალური, რაზედაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. ახლა ჩვენ ყველაფერი ჩამოვთვალეთ, თუმცა ყველაფერი არ არის ეს. მე აქ უფრო დაწროლებით შემიძლია ვლაპარაკო იმ მოგებებზე, რომელსაც ადამიანი აქ მიიღებს. აქ არ არის ლაპარაკი მაგალითად რა ორგანიზაცია, როგორი გუნდი ვართ, როგორი ლიდერთა საბჭო ყავს, როგორი გაერთიანებულია ეს ყველაფერი, ურთიერთობებს რომ მიიღებ, მეგობრებს და ასე შემდეგ. ამაზე ჯერ კიდე აქ არ აგვაქვს ჩამთვლი, თუმცა მე აქ მივამატებ, რომ ადამიანმა იცოდეს, რომ ჩვენს პლატფორმაზე მოხვედრის შემთხვევაში ის ურთიერთობაში შედის აი იმ ადამიანებთან, მისთან ერთადაც წლები შეიძლება ითანამშრომლოთ და მიიღოთ ძალიან ბევრი სიკეთე, ხო? ამიტომ ამ მოგებას მე გაზრდიდი მაგალითად. და თუ ჩემი პარტნიორები რომლებიც ახლა მისდენენ, და უნდათ რომ გაზარდონ, იმიტომ რომ მას შეუძლია მეტი მისცეს თავის ახალ თანამშრომლოს და ახალ პარტნიორს, ჩაწერეთ, მიამატეთ და შესთავაზეთ თქვენი მხრიდან კიდევ რა მოგებას მიიღებს ადამიანი, რომელიც თქვენ გამოგყვებათ. აი კონკრეტულად თქვენ რო გამოგყვებათ, რა მოგებას მიიღებს ადამიანი ამ შემთხვევაში, ხო? ეხლა გადავიდეთ მეგობრებო უპირატესობებზე. რა არის უპირატესობები? მე როგორც კლიენტი ჩემთვის რას ვიყენებ აქედან? ესე იგი, ყველაფერი მოვისმინე, მომეწონა, მოგებებიც მოვისმინე, ნახე რომ ძალიან კარგი შეთავაზებებია, როგორ ფიქრობ, ჩემთვის რა გამოვიყენო? და აუცილებლად კიდეც ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს პროექტი გადაწყვეტს მის პრობლემებს. ან როგორ მიეხმარება მას რაღაცის გაუმჯობესებაში. ესე იგი, უპირატესობა არის მომგებიანი განსხვავება თქვენი პროდუქტისა ყველა დანარჩენი ანალოგიური შეთავაზებული წინადადებებისაგან. ხო? ესე იგი, აი ეს არის უპირატესობები. ესე იგი, თუ კი უპირატესობებზე ვაპარაკოთ, რა არის ამ პროექტის უპირატესობა? თუ ჩვენ ჩამოვთვალეთ მოგებები, ადამიანს ვაჩვენებთ რა მოგებას მიიღებთ, ეხლა ამ მოგებას ჩვენ ვიღებთ და რა მოგებასაც მიიღებს, ის უნდა გავაკეთოთ როგორც შედარება. ერთი წუთით. ხო, უნდა ამიტომ გავაკეთოთ შედარება იმასთან, რაც არსებობს ბაზარზე. იმასთან, რაც ეთავაზება მას. აი იმასთან უნდა გავაკეთოთ აი ეს. ესე იგი, დავინახოთ განსხვავება, ვაჩვენოთ კლიენტს განსხვავება, მახასიათებლების მაგივრად ეუბნები უპირატესობებს. ხო, უჩნდება კითხვა. ეხლა უყურეთ, რა არის ეს უპირატესობები. ამ ეტაპზე მაღალი დისკონტი. ესე იგი, თუ მაგალითად რა უპირატესობა მაქვს მე ამ პროექტში შემოვიდე, რამ უნდა დამაინტერესოს, ხო? აი ეს განსხვავება. ეს ეტაპი, როგორც დასაწყისში ვთქვი, მე 15 ეტაპის ჩათვლით, არის ყოველთვის მომგებიანი, იმიტომ რომ მხოლოდ ბირჟაზეა გაყიდვის საშუალება იქნება ბირჟაზე. კომპანია ამ ფასში, ამ პირობებით, როგორც კი დამთავრდება 15 ეტაპი, ასეთ შემთხვევაში აღარ გაიყიდება ამ ფასებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ეტაპზე მაღალია დისკონტი. ამ ეტაპზე, იმიტომ უნდა იყიდო, რომ ეს მეორედ აღარ გამეორდება არასოდეს. და ასეთ ფასებს ვერ ნახავ ვერსად. წილობრივი მონაწილეობა პროცენტული ანაზღაურებით. რას ნიშნავს? მინიმალური შესვლა რომ იყოს $250, რასაც მოაქვს რამდენიმე წელში 10ჯერ მეტი მოგება. ეს რას ნიშნავს? თუ ადამიანი ვერ ხვდება, რომ აი ეს დისკონტია დღეს ასეთი და 15 ეტაპი და ასე შემდეგ, ესე იგი უბრალოდ გადავდივართ ფინანსურ აღწერაზე. ვეუბნებით, აი მაგალითად მინიმალურად შეგიძლია დაიწყო $250-ით, შეისყიდო აქცია და ისიც განმადებით. წარმოიდგინეთ, ახლა $250 რა არის და კიდე ის განმადებით $25-$25, რომ ყოველ თვე შემოიტანო. და აი ეს ასე თქვა, ციგარეტის ფული იქნება თუ რაღაც ყოველდღიური უაზრო ხარჯი დავარქვა, ხო? ადამიანს რა იქნება? $25 დღეს არის $75, ხო? აი ეს $75 თუ $100 თუ $80, ყოველ თვეზე ალაპარაკი.
იგი 75 ლარი მეგობრებო, თვეზე რო განსაზღვრო, დღეში არის რა 1 2 ლარი, ხო, 3 ლარი, 5 ლარი იყოს, რომელიც ისე იხარჯება, როგორც ადამიანი ვერ ხვდება, ხო? ამიტომ რომ ავიღოთ აი ეს მინიმალური რო 50 დოლარი და ჩვენ მაღაზია უხსნით, რო შენ რომ ყოველდღე ხარჯავ რაღაცა, შენ რომ ყოველ თვე ხარჯავ რაღაც 70 ლარს, თვეში რო ხარჯავ 70 ლარს, აი ეს გადადე და შემოიტანე 25 დოლარი ყოველ თვე. ეს შენ მოგიტას 10ჯერ მეტი გახდება ეს ფული, ვიდრე დღემდე მქონდა, ხო? აი წლების განმავლობაში 10ჯერ მეტი გახდება და დაივიწყე. დაივიწყე ცოტა ხნით. გავადრო ეს ადამიანი დაინახავს, რომ მისი 25 დოლარი დღეს უკვე რაღირებულების არის. ზუსტად ასე მოხდა 2014-ში, 15-ში, 16-ში, ხო, ადამიანებმა გააკეთეს ინვესტიცია. აი ეს ინვესტიცია რომ გააკეთდა, დღეს რომ უყურებენ დისკონტებს და რომ გამოაცხადა ანატოლი ბლინსკიმ განაღდება უკაშესყიდვა და ასე შემდეგ, ხომ არ გონიათ, რომ ძალიან დიდი პროცენტი წავიდა და კომპანიას უკაშიასყიდა ეს აქციები. კი იყო ეგ 1.17-თან, 1.37-თან თანაფარდობით გაიცა ეს თანხები, დააბრუნეს უნდა, ვისაც უნდოდა რომ გაეკეთა, მაგრამ ეს არ იყო დიდი პროცენტი, იმიტომ ისინი ხედავენ ოდესღაც რამდენიმე წლის წინ გაღებული 25 დოლარი, თუ ის 1000 დოლარი, თუნდაც 10000 დოლარი დღეს რაღირებულები, რას მოუტანს ის მისი გაღებული თანხა წლების წინ. ამიტომ ასეთი რიგი ასე ვთქვათ ამანაცხოვრებებზე არ დამდგარო, რომ გინდა თუ არა ეს დავაბრუნო, რომ ეს თანხა მოვიყო და ავიღო დღეს რაღაცასთან შედარებით მეტი. გამიგეთ? ამიტომ აი ეს უპირატესობა სწორედ რომ ადამიანს უხსნი, რომ შენ რომ დღეს 250 დოლარის აქციას იყიდე და თვეში 25-25 დოლარს გადადებ. ხო? თვეში გადადე 25-25 დოლარი. რას მოგიტანს ეს შენ 10 წელიწადში, თქვა? 10 წელიწადში ეს იქნება სასწაული თანხა. სასწაული 10ჯერ მეტი მინიმუმ იქნება, თუ მეტი არა, ხო? შემდეგ საწყის ეტაპზე ინვესტირება. აი ეს არის უპირატესობა, რომ შენ ეხლა აკეთებ ინვესტიციას და თანაც გამადები სისტემით. აი აქ 250-ზე მე რა წახსენი, წინასწარ თქვი, სწორედ ამას უხსნით. აუხსენეთ 250 დოლარზე. თუ ვიღაცას მეტი შეუძლია, რომ თვეში თქვათ 50 დოლარი შემოიტანოს, ის მიხვდება, რომ მოდი იყოს თვეში 50 დოლარი მირჩევნია. ჩვენ და მე პირადად რაც შემოვედი ამ კომპანიაში 2017 წლიდან ვარ, ხო? 2017 წლიდან მუდმივად მაქვს გახსნილი განმადება, მუდმივად. და არ წვიდავ ამას, იმიტომ რომ ეს დრო რა პერიოდიც არის, მართლა არაფერი არ არის 25 დოლარი და მუდმივად მე ამ თანხას ვიხდი ყოველთვიურად, რომ რაც დაგროვდება და რასაც მოვასწრებ მე 15 ეტაპის ბოლომდე, ის დაგროვდეს და ვიყიდო რასაც მოვასწრებ, ხო? ამიტომ თუ ამას ყველა ადამიანი და ყველა პარტნიორი გააკეთებს, უნიკალური იქნება, ძალიან კარგი საშუალებაა, მეგობრებო, ხო? თქვენი თანხის გაზრდის, იმიტომ რომ ეს თანხა მაინც იხარჯება და იკარგება, ხო? ბირჟაზე გავსვლათ იქნება მოგებული პარტნიორული პროგრამით. გააწერილი ბიზნეს გეგმა და მარკეტინგის საშუალებით. ესე იგი, ნახეთ, ბირჟაზე გავსვლათ. ბირჟა შეიძლება აღარ გვეჩქარებოდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ ყოველთვიურ ზრდას იმ ჩვენი ინვესტიციებისა, რომელიც გვაქვს გაკეთებული. ყოველთვიურად უყურებთ, რომ გადის დრო და ეს პაკეტი, რომელიც მე ვიყიდე, იზრდება და იზრდება მისი ღირებულება. და თუ მე ყოველდღიური სოციუმი მიჭერს და მინდა რომ თანხა გამოიმშაო, ნახეთ შემდეგი გაწერილი ბიზნეს გეგმა და მარკეტინგი სხვა წინადადებთან შედარებით. რა ჩვენ გვაქვს ბიზნეს გეგმაში გაწერილი მარკეტინგის მიხედვით? არა აქვს ძალიან ბევრ კომპანიას და ვფიქრობ, რომ 15% მოზიდული ინვესტიციებისა ნამდვილად არ არის, არა აქვს 15% მოზიდული ინვესტიციების. 10% არის მაქსიმუმი, მეგობრებო. მოზიდული ინვესტიციის 10% არის მაქსიმუმი, რასაც აკეთებენ კომპანიები. შემდეგ და აი აქ ზუსტად ის არის ის უპირატესობა, რომელსაც მე ვსაუბრობდი, რომ ძლიერი გაერთიანება ადამიანებისა, გაერთიანებული საერთო მიზნებითან და ღირებულებებით. მე ჩემი მხრიდან ვიტყოდი, რომ ადამიანებს იმაზე მეტად, ვიდრე არის ფული, საჭმელი, ყოველდღიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე მეტად ადამიანებს აღელვებთ ურთიერთობები და აღიარებები. შეიძლება ვინმე ადამიანს თანხმოს ამ წუთში, მაგრამ თუ თქვენ დაფიქრდებით,
ცხოვრებაში ყველაზე მეტად რა აღელვებს ადამიანს. კი ბატონო, ფულიც ვიშოვეთ, კარგადაც ვცხოვრობთ, სოციუმიც არ გვიჭირს ყოველდღიური და ასე შემდეგ, მაგრამ თუ იქ არ არის ურთიერთობები ისეთი დონის, მისთან ერთადაც შენ გინდა რომ იყო ურთიერთობაში, თუ ეს არ არის. და თუ თუნდაც ის ადამიანი რომელიც ყველაზე მეტად გიყვარ, აღიარებასაც არ გიკეთებს რომ შენ უყვარხარ და გაფასებს რაღაც კუთხით, არაფერს აზრი არ აქვს. თუ დააკვირდებით აი ცხოვრებაში, ხო? რეალურად ადამიანები ამისთვის ცხოვრობენ, ამისთვის შრომობენ. თუნდაც იმ შილს რომ უკეთებ, ძალიან ბევრს ვთქვათ, ხო? ბევრს თუ ცოტას არ აქვს მნიშვნელობა. აი იმაზედაც გინდა რომ შვილმა გიპასუხოს სიყვარულით, დააფასებით გიპასუხოს, ხო? და თუ ეს არ არის, შენ ამის სურვილის გაკარგება მერე. კი, არის რაღაც რუტინა და მოვალეობები რომ ოჯახს შვილს და ვიღაცას რაღაცა უნდა გაუკეთოთ, მაგრამ არ არის მასე. აი ეს გაერთიანება ადამიანებისა, რომელიც საერთო მიზნები და ღირებულებებით არიან გაერთიანებულები, ეს არის უძლიერესი გარემო ადამიანის სულიერი და ფიზიკური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. აი ეს ძლიერი გაერთიანება ადამიანებისა, აი ეს გაერთიანება არის საერთო მიზნები და ღირებულებებით რო არიან გაერთიანებულები, ძალიან ძლიერია ეს გაერთიანება. ეს არის სწორედ რაც გარემოა, გარემო რომელიც თვითოულ ადამიანს ჭირდება, ის სწორედ აი ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილების უსროს იყოს მისი სტიმულიც, მოტივაციაც, ის ხარდამჭერი გარემოც იყოს, სიყვარულიც იყოს, აღიარებაც იყოს და ყველაფერი და აი ეს გაერთიანება, ეს ყველაფერი არის უძლიერესი სფერო და გარემო, რომელიც თვითოულ სულიერ ადამიანს ჭირდება. აი ნახეთ რამდენი უპირატესობა ჩამოთვალა და კიდია ბევრი. კიდე არის ბევრი, ჩვენ რო ახლა მივყვეთ დეტალებში, კიდე ბევრია, რომელიც შეგვიძლია დავასახელოთ. უპირატესობაში შეგვიძლია დავასახელოთ. თუ ჩვენ ვიმსჯელებთ სხვადასხვა კომპანიებზეც, ჩვენზეც და სხვაზეც, ჩვენ პროდუქტებს და სხვის პროდუქტებს, ჩვენ გარემოსეც და სხვის გარემოზეც, ხო? თუ ჩვენ ამ ყველაფერზე ვიმსჯელებთ, ჩვენ დავინახავთ ამ უპირატესობებს კიდე ბევრს. გამიგე, თუ გინდათ ვიმსჯელოთ, შემდეგ უკვე Zoom-ში. აქ არ აქვს უკავშირი და ამდენად ძნელია თორე ისე, თუ გინდათ ვიმსჯელოთ. ხო? ეს იყო უპირატესობები, რომელსაც ჩვენ მოგების მერე ვეუბნებით ადამიანს, მოგების მერე. და ეხლა უნდა გადავიდეთ მახასიათებლებზე. რა არის მახასიათებელი? შეთავაზებული პროდუქტი მახასიათებელი რა არის? თუ ჩვენი შეთავაზება არის მისთვის ბიზნეს შეთავაზება, ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ბიზნეს შეთავაზებების მახასიათებლებზე. თუ ჩვენი შეთავაზება არის ტექნოლოგიებში ჩადოს ფული, მხოლოდ ტექნოლოგიებში, როგორც მომავლის პროექტში, მეტი აქცენტი უნდა გავაკეთოთ ტექნოლოგიების მახასიათებლებზე. თუ ჩვენ გვინდა რომ მას უნდა უფრო სწორად აღმოაჩინოთ კლიენტში, რომ მას განვითარება უნდა, სწავლა უნდა, ოუჩობა უნდა და მთელი ამბავი სპიკერობა უნდა, ხო? მთელი აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმ მიმართულებაზე, სადაც არის განვითარება და ეს სფერო. იმის მახასიათებლებზე, მახასიათებლები ბევრი კუთხით შეიძლება, მაგრამ თუ ეს არის პრეზენტაცია, სადაც ზოგადია ყველაფერი, ხო? შეთავაზებული პროდუქტი ან მომსახურება, ყველაფერი რაღაცისგან შედგება, ხო? აი რა. ზომები, სიდიდე, სიგრძე, სიმაღლე, რაოდენობა, ხარისხი და ასე შემდეგ. ეს თუ ყველაფერი არის მახასიათებლები. ეს ყველაფერი არის მახასიათებლები. ნახეთ, რა არის მაგალითად მახასიათებლები. ინტელექტუალური საკუთრება, რომელიც არის შეფასებული 400 მილიარდ დოლარად. ხა რატომ უნდა თქვა ეს? ადამიანი, სადაც აკეთებს ინვესტიციას, უნდა იცოდეს მისი ღირებულება რა არის. მისი ღირებულება არის პლანეტის გადარჩენა, მე თუ მითხავთ. მისი ღირებულება არის სწორედ ის, რომ მთელს პლანეტაზე უნდა დაიქსებოს ეს ქალაქები და ეს ტრანსპორტი და ყველა ქალაქებში იყოს და ისეთ ადგილებში, სადაც მოსახლეობაც არ არის, ისიც განვითარდეს ეს ადგილები, შენარჩუნებული თავისუფალი საფარით. იქაც უნდა განვითარდეს. სწორედ ეს გაძლევს საშუალებას, გზების გაყვანა ისეთ საშუალებას არ გაძლევს, რასაც გაძლევს Skyway-ის ტრანსპორტი. აიყვანეს სადაც გინდა და აი თვისე ყველაფერი რაც პლანეტაზე არის. უკაცრიელი ადგილებიც კი უდაბნოც რო იყოს ისიც, ხო?
და ამიტომ ვამბობთ, რომ ინტელექტუალური საკუთრება შეიძლება 400 მილიონ დოლარად შეფასებულია. მე ვფიქრობ, საერთოდ შეუფასებელი უნდა იყოს, მაგრამ 400 მილიარდი დოლარიც საკმაოდ კარგი ციფრია, ხო? პროექტის პრაქტიკული რეალიზაცია ეს არის მახასიათებელი. პროექტი პრაქტიკულად რეალიზებულია დღეს, ეუბნები, პრაქტიკულად არის რეალიზებული. სად? არაბეთის ემირატებში და ბელორუსიაში ინვესტორების წილია 59%-ი. შენი წილიცაც იქნება. ესე იგი, ის რაც არის რეალიზებული, ეს არის ბელორუსის ეკოტექნოპარკი, სადაც თელი პლატფორმის ის საერთაშორისო საგამოფენო სადემონსტრაციო ცენტრია. ეს ცენტრი სული არსებებს, რომ მუდმივად ჩამოვიდნენ ქვეყნები და ნახონ და დატესტონ ეს ყველაფერი და მეორე რომელიც არაბეთშია. და არაბეთში არის სარჯის ტერიტორიაზე. ეს რაც რეალურად არსებობს ამ ყველაფერში 59%-ს შეადგენს ჩვენი ინვესტიციები. ფაქტიურად ნახევარს, მიხვდით? ეტაპების რაოდენობა მოზიდული ინვესტიციების მიხედვით 15. რა არის მახასიათებელი კიდევ, რომ 15 ეტაპად იყო დაყოფილი. და ვიღაცამ პირველ ეტაპზე კი არიყიდა მთელი ეს აქციები, არამედ აი ეს მე-15 ეტაპი დღემდე მოვიდა. და ეს 2014-დან 2022 წლამდე მიმდინარეობს ეს პროცესი. ეს გადავა 23 წელს და შეიძლება 24 წელშიც გადავიდეს მე-15 ეტაპი. ეს რა არის, რომ ეს მახასიათებელი უნდა გაიგოს ადამიანმა, რომ გაგშენ შანსი აქ მოხდე ამ 59%-ში. შენ გაგ შანსი, რომ აი აქ მოხდე 59%-ში. ამიტომაც ამ ეტაპების რაოდენობას ვასახელებთ 15 იყო. და უკვე როცა განვლილია 14 და მე-15-ზე ელაპარაკები, ეს ნიშნავს, რომ ეს თყვილად არ ყოფილა ჩვენამდენი წელი. და მე თუ დღეს პირველად გავიგეს, არაფერს არ ნიშნავს. შენს უკან არის მთელი ისტორია. და ეს ისტორია ყველაფერი არის პლატფორმაზე. და ეუბნები, რომ ეს ისტორია შენ შეგიძლია ნახო. აი რა მახასიათებელზედაც მე ვლაპარაკო. რა ხდებოდა ამ ეტაპების დროს? გადადი 2014 წლის არქივში, დააჭირე თითი და ნახე იქიდან მოყებული დღემდე რა ხდებოდა. აი ეს. ნახეთ რა მხელა მახასიათებელია. ამ მახასიათებელში მთელი არქივი დევს. 15 ეტაპის მახასიათებელში. თუ გინდა მოუყევი ყველაფერი ეტაპობრივად რა ხდებოდა. გეკნება ამის საშუალება, რომ შენ მას მოუყვე, თუ მას უნდა და დრო თუ აქვს. თუ არა და არის ის პლატფორმაზე და აი რომ მოდის შეხვედრაზე შეკავ პლატფორმაზე, გადაკავს იმ არქივში, უხსნი 2014 წელს და ეუბნები აი უყურე. წლები მიდიოდა ეს პროცესები და შენ ხარ ახარ ახლა პირველი, რომელიც რაღაცა $250 გაიღებს ან 10000 გაიღებს. და ჩვენი ინვესტიციები, კონკრეტულად საქართველოს ინვესტიციები მეტყოლებს ამაზე. ჩვენი პირადი ინვესტიციები მეტყოლებს და მე შემიძლია ჩემი პლატფორმიდან ვაჩვენო ყველას ეს. რაზე მეტყოლებს ეს ყველაფერი? მე-14 ეტაპიდან მე-15 ეტაპზე გადასვლა. აი ესეც არის მახასიათებელი. უკვე რომ გადავდივართ ჩვენ და მე-15 ეტაპზე მალე ვიქნებით, ხო? ინვესტორების რაოდენობა ქვეყნების რაოდენობის მიხედვით 220,000-ზე მეტი, 220 ქვეყანაზე მეტი. ესე იგი 220 რეგიონი რომ ავიღო და ეს ნიშნავს, რომ სოფლიოში ქვეყანა და რეგიონი არ არსებობს, რომ იქიდან ინვესტორი არ იყოს. ყველგან. ესე იგი რა გამოდის, რომ პოპულარიზაცია ამ პროექტის დიდია. და ეს პოპულარიზაცია ამ წლების განმავლობაში თვითონ გააკეთა კომპანიამ. ესე იგი მას რა აქვს? მას აქვს ისეთი მახასიათებელი უნარები აქვს აი ამ პოპულარიზაციის, თორემ როგორ მოედებოდა 220 ქვეყანას ეს პროცესი. როგორ მოედებოდა, თუ მას ამის უნარი არ ამდა. კომპანიებს, რომელსაც აქვს ამის უნარი, ისინი ძლიერები არიან. ხო? აი ამაზე ყურადღება ამის აქცევი, ხო? მახასიათებელია ისიც, რომ ვეუბნებით $250-დან $150,000-ამდე შეგიძლია ინვესტიცია გააკეთო. ესე იგი ძალიან ესეთი ფერმისთვის, ვისაც მართლა სოციუმი უჭერს ყოველდღიური, $250 ძალმომხიბლელია, კიდევ ერთხელ მეორე ფაქტ შეიძლება აიხსნას, რაც ნიშნავს $25-ის გადადება ყოველ თვე. შენი ხვანინდელი დღისთვის. შენი ნახო ფული. და იმათვის, ვისაც დიდი აქვთ ხედვა ბიზნესის შესაძლებლობები მეტი აქვთ, ამოცდილება მეტი აქვთ, ასე შემდეგ $150,000 ნიშნავს. თუ კომპანია $150,000-ზე გაწევდის, ესე იგი ეს ძალიან სერიოზული პროექტია. $150,000-ის პაკეტები საქართველოს აქვს უდიდესი კოზირი, ამას დავარქმევდი.
ამის კუთხით, რომ ჩვენთან ეს ინვესტიციები გაკეთებულია. 150.000 დოლარის ინვესტიციები ჩვენთან არის გაკეთებული. მეტიც არის. ნახევარ მილიონზე მეტია გაკეთებული მსხვილი ინვესტიციები. უფრო მეტია. სადღაც 70% მსხვილი ინვესტიციებია და 20% წურელი. გამიგეთ? ანაზღაურების გეგმით საშუალო 15%. ანაზღაურების გეგმით საშუალო 15%, როგორც მე ვთქვი, ეს არის სერიოზული მახასიათებელი იმ კომპანიების, რომლებსაც აქვთ უნარი და შესაძლებლობა ფინანსური, რომ თავის თანამშრომლებს, თავის ინვესტორს, რიგით ვიღაცას, რომელსაც მოიზიდა ახალი ინვესტიცია, იგი დაასაჩუქროს 15% ფულით. ფულადი ანაზღაურებით. არის კომპანიები, თქო, კარგად იცით, სადაც ან პროდუქტი თუ ხდიან, ხო შეიძლება აქცია გაჩუქოს. ფული კი არ მოხდეს, აქცია გაჩუქოს. ხო შეიძლება რა. არ ჩუქნის ის აქციას, ის გაძლევს ფულს. ესე იგი მას რა აქვს ფინანსური შესაძლებლობები, ატაკი კომპანია არ არის. რომელზედაც შეიძლება ეჩუშება, რომ შეიძლება ეს მე გადამიხადოს. და ეს ხდება 2014 წლიდან 2022 წლამდე. და კიდე გაგრძელდება ეს. ხო? განვითარების ტრენინგები ყველა პარტნიორისათვის. რაზედაც ჩვენ სულ მუდმივად ლაპარაკობთ. ჩვენი პროექტი აძლევს ადამიანს ძალიან ბევრს. განვითარებას, ცოდნას, ნოვატორობას, უნარებს და საერთოდ ადამიანი რა დონეზეც არ მოვიდეს, ალბათ ძალიან მაღალ საფეხურზე არის დროთა განმავლობაში, თუ კი ის ურთიერთობს ჩვენთან, თუ კი ის თანამშრომლობს ჩვენთან ამ შემთხვევაში. და ინვესტორებისათვის აი სასერტიფიკაციო პროგრამის შესწავლა დონეების მიხედვით. იცით რა არის? აი ამაზე მინდა ყურადღება გავამახვილო. სასერტიფიკაციო პროგრამის შესწავლა დონეების მიხედვით ეს რას ნიშნავს, რომ პირადად ჩემ თავზე ვიღებ მე ამას. იმიტომ რომ მე კომპანია მასწავლა. Ну, ახლა კარგად ვისწავლეთ, უცუდათ ვისწავლე, გამაჩნდა ამის უნარი და სურვილი, რაც თავზე უნდა ბოლომდე გამევლო ეს. რატომ? რო ისეთ ჩემი ინვესტორებისათვის მე შესაძლებლობების და გვარად ისეთ პირობებში მიმეცა ეს სწავლება, რომლის პირობები სხვანაირია რეალურად ევროპის ბაზარზე. სხვა ღირებულებებისაა. და თუ მე მაგალითად ამას დღეს ვაკეთებ, აი ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ მე თქვენს მოგცეთ, ხო? ესეც ხომ არის ისევ კომპანიის დამსახურება, რომ თქვენ საშუალება გაქვთ. არა მარტო იყოთ ინვესტორები, არა მარტო ინვესტიციები გააკეთო, არანაირი განვითარების პროგრამაში იყო, არამედ ოფიციალურად ახალი პროფესია შეიძინოთ. და ეს პროფესია დონეების მიხედვით ყველაფერი დოკუმენტით, დიპლომებით, სერტიფიცირებით იყოს დადასტურებული. ეს ხომ შეგვიძლია რომ გაგიკეთოთ და მე ხო თქვენ ამას გიკეთებით. იმიტომ რომ მე გავაკეთე ისეთი ხელშეკრულება ევრიგალატა სტუდიასთან, რომელიც ამის საშუალებას და უფლებას მაძლევს, მე ვიყიდე ფრანშიზა, მე ამაში ყველაფერში ფული გადავიღებ. რომ მე ჩემი პარტნიორებისათვის თუ კი მათ ეს ენდობებათ ასეთ ფასებში გავუკეთო და უცხო ადამიანებს მიამღერებულებას შე არაფერს არ დავუკეთებ და არ უკეთებ. ეს მხოლოდ Skyboard Community-ის პლატფორმაზე შემოსულ ინვესტორებს ელაპარაკე. ეს არის მახასიათებელი. კიდია ბევრი მახასიათებელი, უბრალოდ მე დეტალებში აღარ შევედი, თუმცა აი ახლა ჩვენ შეგვიძლია ქვემშელოთ, ჩვენ Zoom-ში შევხვდებით ამ თემასთან დაკავშირებით და აუცილებლად ვილარეგებთ ამ ყველაფერზე, რომ თქვენ კიდე ზუსტად იცოდეთ, კიდე იცოდეთ ნამდვილად, სად მოხდით, სად ხართ და თუ თქვენ აი დღეს, დღევანდელ დღეს თქვენ შეგიძლიათ რომ კიდე სხვა კომპანიებზე და კიდე სხვა პროექტებზე იფიქროთ, კი ბატონო, მაგრამ თქვენ უბრალოდ კარგად შანს აქ ძალიან მაღალ დონეზე ახვიდეთ და ძალიან მეტი მოაგროვოთ ინვესტიცია იმისათვის, რომ სულ მოკლე დროში, ცოტა ხანში ეს კონდეთ გათმაგებული შემოსავალი. ჯერ დღესაც კონდეთ შემოსავალი და ხვალ კიდევ გათმაგებული კონდეთ. მე თქვენ გეუბნებით აბსოლუტური პასუხისგებლობით. აბსოლუტური, უბრალოდ ეს პერიოდი მე მოვადუნე ყურადღება რაღაც პირად საქმეებზე გადავერთე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა შემოგთავაზოთ, რომ ღირს ამად, რომ თქვენ ამ პროექტში ჩადოთ მეტი დრო. ღირს ამად. Tapi kritik agak ayam oleh terus.
დღეს ძალიან ბევრი რომ არ გამოგვივიდეს, მეგობრებო. ამით ამოვწურა, მაგრამ მე ამ თემაზე მინდა რომ ჩვენ Zoom-ში კიდე შევხვდეთ და ინტელექტუალური მუშაობა ჩავატაროთ. კიდე მეტი და მეტი მინდა თქვენგან მოვისმინო ამ თემებთან დაკავშირებით. დღეს მე მინდა ეს ჩვენი ტრენინგი ამით დავასრულო. დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე და მომავალ განახლებულ თანამშრომლობის სურვილი მაქვს და მინდა რომ ეს ძალიან მალე დადგეს და გისურვებთ რომ ახალი სტარტით გავაგრძელოთ მუშაობა და თანამშრომლობა Skyward Community-ის პლატფორმაზე ჩემთან, ლიზა საბჭოსთან და როგორც სიახლეს გისურვებთ, წესლას გისურვებთ და შეხვედრამდე. მადლობა, ვინც დღეს ჩემთან ერთად იყავით.